ლიქსი მადლობა დიდი. ხართ ფეშ ჩვენთან. და საკმაოდ საინტერესო თემა, ალბათ, ესე მთელი საქართველოს, მთელი ევროპა უკვე ამ თემაზე საუბრობს და საქართველოს ევროპას. კი, და საინტერესოა ალბათ თქვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, ალბათ ორივეს გითხავთ და კარგი იქნება. აღმოჩნდა მოგესალმებით, მაყურებელს მოგესალმებით, სასიამოვნო ჰეშტეგში სტუმრობა ჩვენთან საკუთრებულად და ორმაგად, ალბათ, ნუ რა შეიძლება ჩვენს პოზიციას და ალბათ საქართველოსი სპორტ ცალკეულმა სპორტულმა ჟურნალისტებმა და უნივერსიტეტების სპორტული ჟურნალისტების ჯგუფმა დააფიქსირა უკვე და რა თქმა უნდა უერთდება მათ მოსაზრებას და ხარდაჭერას უცხარეთ გურამ კაშიას რა თქმა უნდა და მის მიმართ წარმოებულია ეს რაღაცა საშინელი კომენტარები, საშინელი აგრესია რაც წამოვიდა ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ სპორტ კლუბის ოფიციალურ ვებგვერდზე, ჩვენი გადაცემის ვებგვერდზე დააფიქსირეთ ეს აზრი და პოსტიც დაიწერა და იქაც იგივე შინაარსის კომენტარები მოყვა, რაც თავის ჩემი აზრით მიუღებელია. ანუ იყო კომენტარებში უარყოფითი დამოკიდებულება. რა თქმა უნდა იყო, რა თქმა უნდა იყო. ანუ რაზე აკეთებდნენ ასპექტს, ალბათ კომენტარის სახით რა იყო. ლევანმა იცით, ლევან შენ მიპასუხე. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა ამ კომენტარებს არ გეტყვით რა იწერა იქ, იმიტომ რომ ძალიან საშინელი სიტყვებით მოიხსენიებენ ჩვენ ღირსეულ კაპიტანს, ადამიანს მართლაც, რომელსაც ჭირდება დაფასება, იმიტომ რომ დღეს საქართველოს ნაკრები არ არის იმ ფუფუნებაში, რომ ასეთ ფეხბურთელები ბლომად ბევრი ყავდეს დიახს. ლევან კაშია არის ღირსეული კაპიტანი, ღირსეული ვიცე-კაპიტანი. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება უწოდოთ გულშემატკივრების მხრიდან ასეთ რადიკალურ დამოკიდებულებას და ასეთ აგრესიას? არ ვიცი რა შეიძლება უწოდოთ, ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ ეს არ არის კარგი საქციელი, იმიტომ რომ ადამიანმა გამოხატა საკუთარი მოსაზრება. თან ამაში არ იყო ბოდიში, ლევან თან ახალიყო, თან ახალიყო რაღაც საუბარი იმაზე, რომ გურამკაშია რაღაცა პოპულარიზაციას უწევს LGBT თემს, აქ იყო უბრალოდ გამოხატულება დევიზის არაჯავანდობას. ხო, ბოლო პერიოდში ანუ ამ მიიღო ესეთი სახე, რომ ეს სამკლაური, რომელსაც დიდი სიამოვნებით გავიკეთებდი მის გადაცემაში, დღეს რომ კონდეს, უბრალოდ ვერ ვნახეთ, თეთრი დღე მაგას შეიძლება ვერ ვნახეთ, რომ სიამოვნებით გავიკეთებდი. და ანუ საინტერესოა რა იცი, მისცეს ისეთი მსვლელობა, თითქოს ის პროპაგანდას უწევდა ჰომოსექსუალისტებს, არადა ეს იყო სრულიად არაძალადობას და არაჩაგვრას და უბრალოდ ალბათ ინფორმაციის დეფიციტი, ინფორმაციის არასწორად მიწოდება იყო ამის ბრალი ალბათ. იგივე წარმატებით შეიძლება და საქართველოსში გაზიარებულიყო მაგალითად ის, რომ გურამკაშია თქვათ გასულ წელს ნაცისტურ გერმანიასთან ბრძოლის დროს რაღაცა მიროპასთან ახლოს მყოფ მებრძოლებს, ჰოლანდიელებს, ასე შემდეგ ნიდერლანდების სამეფოში არსებულ ამ ადამიანებს გამოუხატა მხარდაჭერა და თავისი მაისური აჩუქა და იქ რაღაცა მთელი ამბები მოხდა, იგი პოპულარობა შეიძლება გაზიარებულიყო. მაშინ რატომ არ გააზიარა მთელმა საქართველომ ის, როცა გურამკაშია დარბოდა საქართველოს როშით, როცა ვიტესმა მოიგო ჰოლანდიის თასი, შეიღება თმები ვიტესის ფერებში რაღაცა. რა ვიცი, როცა საუბარი მიდის წელს ქვევით თემებამდე მიყავთ საქართველოში ნებისმიერ ადამიანს, იმ ადამიანს ვინც რაღაც მარშს აკეთებს და ასე შემდეგ, ყველა საუბარი მიყავთ რაღაც სასქესო ორგანოებამდე და ეს არის ძალიან ცუდი ჩემი აზრით. თან როცა საქმე ეხება ნამდვილად კარგ ფეხბურთელს, კარგ ადამიანს და ადამიანს, რომელსაც საქართველოს ნაკრებში თამაშ ყველანაირი, რომელსაც ყველა ინტერვიუში გურამკაშიას ინტერვიუს რო გადახეროთ და უბრალოდ დაგუგლოთ, ნახავთ რომ მისთვის საქართველოს ნაკრები არის უპირველეს ყოვლისა, შემდეგ არის ვიტესი, შემდეგ არის მისი კარიერა პირადად და მისი მთელი საფეხბურთო ცნობიერება აწყობილია საქართველოს ნაკრებში. ეს არის ჩემთვის გამოუგნებელია ეს უარყოფითი კომენტარები, რაც წამოვიდა გურამის მიმართ. თან იმ პერიოდში, როცა მას პირადად დიდი ტრაგედია აქვს იმ კუთხით, რომ მისი ძმა სასწაულებრივად გადარჩა ავტოკატასტროფაში რამდენიმე დღის წინ და დამატებით კიდევ ამ ხელა აგრესია მის მიმართ შემოგვიულებელია. საბედნიეროა ის ფაქტიც, რომ არსებობენ ადამიანები, საკმაოდ დიდი ჯგუფი, რომლებიც იზიარებენ გურამის პოზიციას. და რა თქმა უნდა მიუჩნევენ დადებითი და გურიდან სახარებელი არის ეს მომენტი. არ ვიცი რაოდენობაზე რამდენად შემიძლია ზუსტად საუბარი, თუმცა უბრალოდ უარყოფითად განწყობილი ადამიანები იმდენად ყვირიან, რომ შეიძლება უფრო ჩანდეს. არ ვიტყვი, შეიძლება რომ გურამის მიმართ დადებითად განწყობილი ადამიანები
უფრო მეტი იყო. კი, ჩვენ ახეთ ასევე ოფიციალური განცხადებები, მაგალითად ფედერაციის მოქმედმა პრეზიდენტმა ლევან კობიაშვილმა. დიახ, ასევე ყოფილმა პრეზიდენტმა ზვიად სიჭინავამ ფეხბურთელებმა დააფიქსირეს თავიანთი მოსასწრება ალექსანდრე იაშვილმა, თორნიკე ოქრიაშვილმა და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ ბევრი ადამიანი ორგანიზაციაში მომეწონა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პოზიცია, რომელმაც, ну, რა თქმა უნდა, ფედერაციას მიმართ არის ძალიან დიდი კრიტიკაც მოდის ხშირად, მაგრამ ეხლა ალბათ შევაკებ ფედერაციას იმის გამო, რომ იგი კიცე პოზიციაში ფედერაციამ დაიცვა საკუთარი ფეხბურთელი და დაიცვა იმ აგრესიის წინააღმდეგ წავიდა, რაც არის. როგორ ფიქრობ, რამდენად ხდება ეს შემთხვევა საფეხბურთო სამყაროს, არის თუ არა ეს მხოლოდ და მხოლოდ სპორტული მოვლენა, რადგან უკვე საკმაოდ დიდი მასშტაბი მიიღო და სამოქალაქო დავადა შეიძლება უკვე შევრაცხოთ ალბათ. აი მე პირადად შემოსაზრებას გეტყვით იმის შესახებ, რომ ძალიან არ მომეწონა, როცა ეს საუბრები უკვე გადავიდა და გაცდა, თქვა იგივე ერთი ადამიანის რაღაც ნამოქმედარიდან. მედიამაც შეუწყო ამას ხელი, ძალიან ბევრი გაშუქების, ძალიან ბევრი სხვადასხვა წარმონაქმნის ეთერში მოყვანით და მათი აღების მოსმენით, ხო, ვიღაცამ კულები დაიწერა და გახდა ერთი ჩვეულებრივი მოქმედება, ერთი რაღაც სოლიდარობის გამოხატვა თუ არაძალადობას ხარდაჭერა გახდა, ყოველას სამსჯელოს გამოვიდა და მე ეს ძალიან არ მომეწონა. ესეთ შემთხვევები ძალიან ბევრი ყოფილა და შემიძლია ძალიან ბევრი ჩამოვთვალო გუნდის კაპიტნები, რომლებსაც გაუკეთებიათ ეს სამკლაური, გამოუხოთ დროშები თურბენიათ და ასე შემდეგ. რამდენად ეუჭვის სპორტი ჰომოფობიას ფეხბურთის თუნდაც? მე მგონია, რომ საერთოდ ეს თემა მხოლოდ სპორტული არ არის, იმიტომ რომ ძალიან გლობალური თემაა, ეხება ადამიანის უფლებებს. ადამიანები იჩაგრებიან არა მარტო სექსუალური ორიენტაციის გამო, თავისი პოლიტიკური შეხედულების თუ სხვადასხვა რაღაცების გამო, ეს ძალიან დიდი პრობლემაა და ზოგადად ამ თემაზე რომ საუბრობთ, ესეც ძალიან დიდი ტრაგედია. თუმცა არ მგონია რომ მხოლოდ გურამ კაშია იყოს მთავარ როლში ამ შემთხვევაში. ამას ებრძვის უმაღლეს საფეხბურთო ორგანო FIFA, UEFA, როგორც ძალადობას, როგორც ჰომოფობიას, რასიზმს, ყველაფერს ებრძვის. საინტერესოა და ერთი კითხვა მე დაგიშა და დღეს ნახეთ ძალიან ბევრი ყელიარხიც გუშინ წინ და შემდეგ არ წდება სამწუხაროდ ამ თემაზე საუბარი და სოციალურ ქსელში ძალიან უარყოფითი კომენტარები როგორც თქვით ახსენეთ და იქ უკვე არის სიცოცხლის მოსპობაზე მუქარა ის რომ ჩამოხვალ შენ საქართველოში და შენ განახებ როგორ უნდა გაი ანუ ხო ხვდები ანუ რასაც გულისხმობ. საინტერესოა ამ დროს ფედერაციამ როდესაც აი ვიცით უკვე ნოემბერში გვაქვს სამხანაგური თამაშები გორში და ქუთაისში რა უნდა გააკეთოს ფედერაციამ როგორ უნდა ვიცით რომ ძალიან ბევრი აღმოჩნდება სამწუხაროდ საქართველოში ხედავთ იმ ფაქტს როგორ მეტყველებენ ის ადამიანები ვისაც გულშემატკივარი ქვია ბჭყალებში რა უნდა გააკეთოს ფედერაციამ ამ სიტუაციაში ფედერაციას არ მგონია რომ ნოემბერში ქონდეს ამ შემთხვევაში ხელში და ეხა ვიღაცას ვერ აუგრძალავს სტადიონზე მისვლას და უსაფრთხოების ამბავი მაგრამ ის მე როგორც ჩვეულებრივი ერთი დიგიტი მოქალაქე მოუწოდებდი იმ ადამიანებს და ვთხოვდი შევეხვეწებოდი რომ არც ერთ შემთხვევაში როცა ის ორი ამხანაგური მატჩი იქნება გორში და ქუთაისში არც ერთ შემთხვევაში არანაირი კრიტიკა არანაირი თქვა იქ სწენა და ასე შემდეგ არ იქნება მე მგონი მისაღები და ლამაზი გურამ კაშიას მიმართ ის კი არა რა ვიცი ახლო ხანში მოხდა იგივე პიკეს მიმართ ობსტრუქცია რომელიც საშილად ჩანდა ესე საკუთარი და მეორე დღეს კაპიტალმა გუნდის კაპიტანმა რამოსმა რომელიც რა ვიცი დაპირისპირებული მხარეები იყვნენ კინაღამ მოუწოდა და თხოვა ესპანეთის გულშემატკივარს თუ გეხვეწებით ეს აზარალებს ნაკრებს ხო თქვენი ჩვენი შეხედულებები გადადეთ გვერდზე ამ მატჩის დროს და რა ვიცი ნუ შეუქმნით ნაკრებს პრობლემას ეს არის ალბათ ეს სანამ გავაგზავნოთ სანამ გავაგზავნებ თემაზე საუბარს, ჩვენ გვინდა მაყურებელს შევთავაზოთ UEFA-ს მიერ მომზადებული ვიდეო რგოლი ძალადობის წინააღმდეგ, რადგან UEFA აცხადებს, რომ დისკრიმინაციის ყველა ფორმას და მათ შორის სექსუალური და გენდერული იდენტობით ნიშნით ძალადობას ისინი წინ უნდა აღუდგნენ და ამ პროცესში ჩართულია უამრავი ფეხბურთელი და უამრავი სპორტსმენი, ასე რომ შეგვიძლია ნახოთ ვიდეო. ნახოთ ძალიან ბევრი კამპანია არსებობს და ალბათ ნახოთ ვიდეო. Sie haben genau Rassismus. Nein zum Rassismus. Nein til Rassismus. Nein der Rassismus. No to racism. No al racismo.
სპორტს დიდი ადგილი უკავია ჩემს ცხოვრებაში. მომწონს ეს ატმოსფერო, ხელვარება, დაძაბულობა, ტკივილი. მე რა რომ გეივარ, ლესბოსელი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი. რა მნიშვნელობა აქვს ვინხარ? ჩვენ უნდა შეგვეძლოს ვისიამოვნოთ იმით, რაც მოგწონს, როგორც ფანებმა, ასევე მოთამაშეებმა. მაგრამ ეს ყველას არ შეუძლია. ფანების 72% მოსმენილი აქვს ჰომოფობიური გამონათქვამები, რომელსაც ფეხბურთის მატჩის დროს ამბობენ. ამ სიტყვებით ისინი მხოლოდ ჩვენ არ გვგენენ გულს. ეს საწყენია ყველასთვის. ეს სიტყვები ლესბოსელებს, გეებს, ბისექსუალებს და ტრანსგენდერებს, მოთამაშეებს და ფანებს დაუცველად და მიუღებლად აგრძნობინებენ თავს. მოუწოდოთ მათ და გავაგებინოთ, რომ ჩვენ ერთად უფრო ძლიერები ვართ. მოდით დავდგეთ ერთად ჰომოფობიის წინააღმდეგ. ვაჩვენოთ მსოფლიოს, რომ სპორტი ყველასია. ესეთი იყო არა რასის, არა ჰომოფობიას, ალბათ ყველა უნდა გაერთიანდეს და ძალიან ბევრი ფეხბურთელი იყო, ბესი ლევან ნახეთ, რომელიც მენტორია დღეს მსოფლიო ფეხბურთში, ვისაც მთელი საფეხბურთო სამყარო პატივცემს და მათით იმართება დღეს ფეხბურთი, ესენი არიან ვარსკვლავები. და საინტერესოა, ჩვენ არაერთხელ ვახსენეთ თალადობა და ის, რომ რაღაცას ითხოვენ, მაგრამ იყო კიდე ესეთი, რომ კაშიამ ნაკრები უნდა დატოვოს, კაშია უნდა იყოს მოკვეთილი ნაკრებიდან და ასე შემდეგ. აი, თუ გახსოვთ, თქვენებს სპორტული ჟურნალისტები ხართ და უფრო კარგად ხართ სპორტში ჩახედული, თუ გახსოვთ მსგავსი შემთხვევა მსოფლიოს მასშტაბით, სადაც რაღაც განცხადებების ან ქმედების გამო მოუკვეთიათ. აი, იგივე ახსენე, მოუკვეთ პიკეს, ანუ მოკვეთა თუ ყოფილა, ან მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება თუ მიუღეთ რადიკალური ზომები თუ მოუთხოვიათ. მე პირადად არ მახსენდება ერთი რაღაც თქვა თავის შეხედულების ან აზრის გამოხატვის გამო, რომ იმეს მიმართ მოეთხოვოთ, ან მოეთხოვა გულშემატკივარს ნაკრების დატოვება. იყო აი პიკეს მაგალითი, რაც უახლოეს ტრანსფერში მახსოვს და მეტი ისეთი არაფერი, რაც პრინციპში აღარ გამოვიდა საბოლოო ჯამში და იქაც კი ესპანეთის გულშემატკივარ მიხვდნენ. თან ამ შემთხვევაში სულ სხვა პოლიტიკურ დაპირისპირებას დამგონდა საქმე, კინაღამ დღესაც დაძაბულია. აი, უფრო პოლიტიკას ეხებოდა ვიდრე ფეხბურთი. არის პირველ ადგილზე, ნაკრები არის პირველ ადგილზე და ახაც მე მგონი არც ერთ შემთხვევაში არ დავეთანხმები არც ერთ ადამიანს, ვინც ფიქრობს, რომ გურამ კაშიამ რაღაც თავის განცხადების გამო, თან რომელიც ესეთი აჟიტირებული გახდა ბოლო პერიოდში, უნდა დატოვოს. მე მგონი ქართული ფეხბურთის ერთადერთი ადამიანი, ვინც თამაშობს სტაბილურად. კიდევ არის ჰოლანდიის ჩემპიონატში მოთამაშე ვიტესი, რომელიც არასტაბილურად გამოიყურებოდა და თასი მოიგო გასულ წელს, არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალ დონეზე მდგომი გუნდი საქართველოს ნაკრების მოთამაშეებს შორის, ანუ კლუბებს გულისხმობ. კაშია ერთ-ერთი ყველაზე მაღალ დონის მოთამაშეა და მის მიერ რაღაც კუთხით მისი დისკრიმინაცია, მის მიმართ წარმოებული აგრესია დააზარალეთ. ნუ ახლა მაყურებელი ხედავს კადრებს, პალიტრა მედიის კადრებია ახლა ჩვენს ეთერში, იმართება ქართული, ეგრეთ წოდებული ქართული მარშის მიერ. ეს მოძრაობა, ეს არის როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ანგარიშ გასაწავი საზოგადოების, თუნდაც გულშემატკივრების ფართო წრეებში? რამდენად შეიძლება, რომ მათი ეს ქმედება იყოს კიდევ ერთი წამახალისებელი ნაბიჯი აგრესიის? რა თქმა უნდა, იქნება, აი შევხეროთ ახლა ამ კადრებს. ეს იყო ესეთი განცხადება, რომ უნდა შეღებონ LGBT ფერებში ფეხბურთის ფედერაციის შენობა, რომელიც აი ძალიან ცუდია. მე ესე ვიტყოდი ჩემი აზრით, რომ ზოგადად ესეთი ორგანიზაციები არსებობენ, ვისაც ძალუც რო ხალხი ქუჩაში მოიყვანოს და უმაღლესი ქვეყნის უმაღლესი საფეხბურთო ორგანო თავისი ნებასრულებით გადაღებონ ან გადაღებონ ან რაიმე კუთხით შეიძლება მომუშავე ადამიანებს საფრთხე. ეს არის ძალიან ცუდი. ამას უნდა, ეს უნდა აღიკვეთოს, ეხლა რაღაც ის ქვეყნის ხელისუფლებამ სამართალ დასწრება, ყველაფერს უნდა აღიკვეთონ. ეს არის სირცხვილი და რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის ჩვენი ქვეყნის სირცხვილი და იმ ადამიანებსაც მოუწოდებ, რომელიც გურამის ოფიციალურ გვერდზე კომენტარებში საშინელ ფოტოებს აქვეყნებენ, იმიტომ რომ თელმა ევროპამ და მსოფლიომ დაინახოს თუ საქართველოს როგორ არ უყვარს გურამ, როგორ არ უყვარს გურამ კაში, არა და სინამდვილე არის ის, რომ საქართველოში ძალიან ბევრ ადამიანს ეამაყება
ის ფაქტი, რომ გურამკაში არის ჩვენი ნაკრების ძალიან ღირსეული წევრი, ღირსეული ვიცე-კაპიტანი, ადამიანმა, რომელმაც საქართველოს სახელი გაიტანა საზღვრებს გარეთ და ადამიანს, რომელსაც უმღერიან ჰოლანდიაში და მე ზუსტად ინტერაქტივ შედეგები გამოვაცხადო. ძალიან მიხარია, რომელსაც მცირე სობაში არიან ადამიანები, ვინც უარყოფითად აფასებს და ჩვენ მქონდა ეგეთი კითხვა დასმული, როგორ აფასებს გურამკაშიას ქმედებას და დადებითად აფასებს 52.5% უარყოფითად 25% და არ ვიცი პასუხი 22.5%. ანუ ნახევარზე მეტი ჩვენი ვინც დაგვირარეკა, უნდა შევასვენო აპირებს, რომ ზარი უფასოა და ნომრებსაც შევახსენებ 08 003 003 01 არის დადებითად, 08 003 003 002 არის უარყოფითად და 300 ლარი. მნიშვნელოვანია თქვენი აზრის გამოხატვა და დაფიქსირება ამ შემთხვევაში, რადგან მე მგონი ჩუმად უკვე არის გარკვეული. Hashtags ყავს კარგი მაყურებელი, ეს ინტერაქტივის შედეგები მგონი ამაზე მეტყველებს და რეალობა აი მე ვიმედოვნებ ესე რომ მცირესობაში არიან ის ადამიანები, უბრალოდ კლავიატურის ლომები არიან ის ადამიანები, ვინც უბრალოდ ძალიან ხშირად აფიქსირებენ თავიანთ სხვადასხვა ფეიქს. ალბათ უნდა ვიკითხოთ, რა შეიძლება გულშემატკივარმა გააკეთოს თავის პოზიციის დასაფიქსირებლად და ფეხბურთელის მხარდასაჭერად ამ შემთხვევაში. ხო, ანუ რასაც ვამბობდით, ალბათ ის რომ აი მოახლოეს ორამხანაგურ მატჩი გურამკაშიას სახელის გამოცხადების დროს სტადიონზე უნდა ატყდეს აპლოდისმენტების რაღაცა დიდი ქარიშხალი იმისათვის და ქუთაისში ამის იმისათვის რომ ამ ადამიანს მხარდაჭერა გამოუცხადა. წარმოიდგინეთ თქვენი თავი ნებისმიერ მაყურებელს და თქვენ გეუბნებით გურამკაშიას ადგილზე, რომელსაც ერთი თავისი ჩვეულებრივი საქციელი არაძალადობისკენ მიმართული გადაუქციეს ყოველდღიურ საფიქრალად და ყოველდღიურ რაღაცა სამსჯავროზე. მე დარწმუნებული ვარ, დღევანდელი ჩვენი გადაცემა ხვალ იქნება განსჯის საგანი, ამიტომ მზად ვარ წინასწარ მივიღო ყველა იმ ადამიანის ჰომოფობის აგრესია და განცხადებას სპორტულ ჟურნალისტთა წრეები ვახსენეთ, რომლებიც მხარს უჭერენ გურამკაშიას. როგორც ვთქვით, ხოდ ერთი ნაწილი. ხო, ეს არის ერთი ნაწილი სპორტულ ჟურნალისტები და სამწუხაროა ჩემთვის ძალიან, რომ საქართველოს მოქმედი სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაცია არანაირად არ გამოეხმაურა ამ ფაქტს პირიქით ამათი მოსაზრებებს. საერთოდ არ ვიცით, ხარდაჭერა კი არა, შეიძლება პირიქითაც ფიქრობენ. ანუ მე ძალიან მწყინს, რომ ასოციაცია, ოფიციალური ორგანიზაცია არანაირ კომენტარს არ აკეთებს ამ ფაქტთან დაკავშირებით და თავის მოსაზრებასაც არ გვეუბნება კარგ თუ ცუდ შემთხვევაში. მოკლედ, კარგის იმედით და კეთილი სურვილებით მინდა დაგემშვიდობა, ძალიან დიდი მადლობა ბესი ლევან და კიდე ერთხელ მინდა ჩვენი სახელით, ჩვენი გუნდის სახელით კიდე ერთხელ დაუგმოთ ის საშინელი ფაქტი. ეს როგორც ჩვენი გუნდის ერთ-ერთი საშინელი ფაქტი, როდესაც ჩვენს თანამოქალაქეს, საუკეთესო ქართველს, საუკეთესო ქართველ ფეხბურთელს ესე საშინლად ექცევა ჩვენი ადამიანი, ჩვენი ადამიანი, რომელიც მხოლოდ იმას ამტკიცებს, რომ არა ძალადობას და არანაირი ჰომოსექსუალიზმი აქვს ლაპარაკის ედმეტია. ეს ზამანებით შემოგიერთებით არა ძალადობას და ხარდაჭერა ხარდაჭერა გურამკაშიას. მადლობა თქვენ, თქვენი პოზიციის დაფიქსირებისთვის. ლევან დელაძე და ბესი ჩიბურდანიძე სპორტული ჟურნალისტები იყვნენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმრები და ჩვენ შეგვიძლია ნახოთ გურამკაშიას განცხადება, რომელიც მან გაავრცელა სოციალურ სივრცეში და შეგვიძლია ნახოთ თუ რა ბატონო, ეს არის განცხადება იმ აგრესიის პასუხად, რომელიც მისი ქმედების შემდეგ სოციალურ სივრცეში იყო ძალიან დიდი განსჯის საგანი. ნახოთ განცხადება. I always support the human beings' freedom and I'm always against the violence as long as this human being don't make any bad things to other. I will support that. It's difficult to explain, you know, but some people didn't accept that, and especially like football fan, but it was only few people who really like demonstrated on my Facebook page, and this is not very big, and of course I didn't pay too much attention to it. They were a little bit disappointed with me, so that's the story it was, but I didn't regret what I have done. Of course it was also my responsibility. I don't mind who you are, what you are doing with your life, you know, it's as long as you don't harm the people and you are a good human being, you can be anyone you want. So that's my vision. That's was a few people just disappointed, that's it, but it's not a big deal.
მოკლედ ეს განცხადება რა აკეთებს. კაშიას ოფიციალური განცხადება მას შემდეგ, რაც მის პირად Facebook გვერდზე ძალიან დიდი აგრესიის ტალღა წამოვიდა. გურამა თქვა, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ის არ ნანობდა თავის აქციას და ყოველთვის იქნებოდა ყველანაირი სახის ძალადობისა და ჰომოფობიის წინააღმდეგი. მას თხოვდნენ, რომ ბოდიში მოეხადა იმ საქციელისთვის და მაგალითურად რომ კარგად არ მოეხადა ბოდიში იმის გამო, რომ ნამდვილად ეწინააღმდეგება ძალადობას და ძალადობის გამო ბოდიში, ან ძალადობის წინააღმდეგ, როცა ხარ ბოდიში ამდენ მოეხადა, ნამდვილად დარწმუნებული ვარ ამაში ყნების ვინ ადამიანს. ჩვენ გვაქვს ასევე საშუალება ნახოთ ყველა ის ოფიციალური უმეტესობა ოფიციალური გამოხმაურებებისა, რომლებიც იყო მხარდამჭერი ამ შემთხვევაში. ერთ-ერთი მათგანია გიორგი მარგველაშვილის ოფიციალური განცხადება. და საქართველოს პრეზიდენტის განცხადებით ის გმოვს ყველანაირ ძალადობას, ემიჯნება იმ დამოკიდებულებას, რომელიც დამოკიდებულებას ჰქონდა ქართულ მოსახლეობას ზოგიერთ წარმომადგენელს და სულ მხარდაჭერას უცხადებს. დიახ, მიუღებელია გურამ კაშიას ინახდა აგორებული კამპანია ყველა ადამიანს აქვს გამოხატვის თავისუფლება, ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს. ეს არის ოფიციალური განცხადებიდან ამონარიდი. შემდეგი მათგანია თბილისის უკვე არჩეული მერი კახი კალაძის განცხადება, რომელიც ასევე თანადგომას უცხადებს გურამ კაშიას და ჩვენ შეგვიძლია ნახოთ უკვე ხედავთ კადრებს, თუ რა განცხადება გააკეთა, მიუხედავად სარწმუნოებისა, მიუხედავად სექსუალური ორიენტაციისა, ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს თავისი ხედვები და აფიქსიროს თავისი აზრი. განცხადება თბილისის მერმა უკვე არჩეულმა მერმა გააკეთა, შესაბამისად ეს არის მისი პოზიცია და ისიც ხარს უჭერს გურამ კაშიას. დიახ, ჩვენ საუბარს Skype-ში სპორტულ ჟურნალისტთან მაგდა გლიაშვილთან განვაგრძობ, შეგახსენებთ, რომ სპორტულ ჟურნალისტებს შორისაც არ შედგას სამწუხაროდ საერთო შეთანხმება და მხარდაჭერის პეტიციას მხოლოდ მათი ნაწილი შეუერთდა. მაგდა არის ერთ-ერთი მათგანი, ამიტომ მას შეგვიძლია ვესაუბროთ ამ ფაქტის შესახებ. მაგდა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი, საკმაოდ საინტერესო თემაა და უკვე მთელი საქართველო ამ თემასთან დაკავშირებით საუბრობს და ალბათ საინტერესო იქნება პირველ რიგში თქვენი პოზიცია გავიგოთ, თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით და კარგი იქნება თუ დააფიქსირებთ ეს. მე არერთხელ დავაფიქსირე უკვე ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. მე მხარს უჭერ გურამ კაშიას, მე მხარს უჭერ მის პროფესიონალიზმს და მე ვგმობ ყოველგვარ ძალადობას. ნებისმიერი ნიშნით ეს იქნება სექსუალური შეხედულებები, განსხვავებული სექსუალური ორიენტაცია, ეს იქნება კანის ფერი, პოლიტიკური შეხედულება თუ ასე შემდეგ. ამასთან ერთად მე ფეხბურთის ფედერაციაზე ვაკრიტიკებ მათ, იმიტომ რომ მათ დააგვიანეს ზოგადად განცხადების გაკეთება, პრინციპში არც გაუკეთებიათ ეს ერთიანი. ფეხბურთის ფედერაცია ვალდებული იყო განემარტა თუ რას ნიშნავს იყო UEFA-ს წევრი და რას ნიშნავს გაერთიანებდეს ის დიდი ლოზუნგები, რომელიც არის არარასიზმს და პატივისცემა. მაგდა, რამდენად ცდება თქვენი ასეთ მსგავსი რეაქცია საფეხბურთო სამყაროს და არის თუ არა ეს მხოლოდ და მხოლოდ სპორტული მოვლენა? შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ მხოლოდ და მხოლოდ გულშემატკივრების პოზიციაზე ამ შემთხვევაში, როგორც სპორტის გულშემატკივრების? იცით რა არის, საერთოდ ალბათ დანარჩენი მსოფლიო შოკშია, ვინც ამ ამბის შესახებ შეიტყო. იცით რომ დაწერა ვაშინგტონ პოსტმა, დაწერა BBC-მ, ერთგვარი ქვეყნის სირცხვილათაც კი მიმაჩნია ამ ამბების გაშუქება სხვადასხვა მსოფლიო გამოცემებში, იმიტომ რომ აი საქართველოს გარდა არ ვიცი სად შეიძლება გააპროტესტონ ის, რომ დაგმო ძალადობა ადამიანებზე რაიმე ნიშნით, არ ვიცი, წარმოუდგენელია საერთოდ. ბევრს ვლაპარაკობთ ჩვენს მედიის წარმომადგენლები, რომ აღარ ღირს დავუთმოთ დრო და გავაშუქოთ. მაგრამ საინტერესოა, რამდენად არის ამ აჟიოტაჟში მედიის როლი და პრესის როლი დიდი, იმიტომ რომ არა ესეთი აჟიოტაჟი და გაშუქება, ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი ამ ამბავს ვერ გაიგებდა. თქვენი აზრით აქვს მნიშვნელობა როგორ გააშუქებ და როგორ მიიტან მაყურებლამ და იმ ამბავს რა ამბავის მოხდა რეალურად? რასაკვირველია, სწორედ ამაზე ვსაუბრობდი და მინდა გავაგრძელო, რა თქმა უნდა, რასაკვირველია, მედიას აქვს უდიდესი როლი მიიტანოს კითხვალამდე თუ მაყურებლამდე ამა თუ იმ ამბის. ეს არ იყო რომელიმე კონკრეტული ჯგუფის პროპაგანდა, ეს იყო ადამიანების დისკრიმინაციის წინააღმდეგ აი ერთგვარი აქცია, რომ ისინი ვქოს წინააღმდეგი არიან ძალადობის
ჩვენ განცხადება გავავრცელეთ სპორტულმა ჟურნალისტებმა, სწორედ ეს დავწერეთ ჩვენ. ჩვენი მოვალეობა რომ ადამიანებს მივაწოდოთ ინფორმაცია, თუმცა ვფიქრობ რომ ეგრეთ წოდებული ქართული მარში, რომელიც ქართველობის სახელით ლაპარაკობს აბსოლუტურად სიძულვილით არიან ეს ადამიანები გამსჭვალულები და მეტი საქმე არ აქვს, რაღაც ერთგვარი გვამები არიან, რომლებიც ლაპარაკობენ ქართველობის სახელით და ყურადღების ცენტრში უნდათ მოქცევა. დღეს აქვთ აქცია მათ, როგორც იცით. კი, მე ვადევნებ პარალელურად თვალს ამ კადრებს. ფეხბურთის ფედერაციასთან იმართება და როგორც ერთ-ერთი მათი ლოგოზუნგია. დაცვას უტარებენ აქტიურად. არა, მათი ერთ-ერთი ლოზუნგი იყო დღეს ის, რომ შეიძლებათ LGBT ფერებში ფეხბურთის ფედერაცია. თქვენი აზრით ფედერაციის მიმართ რატომ გაცდა, რატომ გახდა ფედერაციის, რატომ გახდა აგრესიის სამიზნე ფეხბურთის ფედერაცია? თქვენი აზრით იმ განცხადების გამო, რაც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა ან მხარდაჭერა გამოუცხადა გურამ კაშიას, თუ რამას რამე სხვა საფუძველიც აქვს? იცრარი გუშინ მე როგორც წავიკითხე, ეს გუშინ შემოუწყრა ქართული მარში ფეხბურთის ფედერაციას, რადგან ლევან კობიაშვილს აბრალებენ რომ ის დაემუქრა მათ სიცოცხლის მოსპობით. შეიძლება ბევრ რამეში გავაკრიტიკო საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, მაგრამ მე მას ძალიან დიდი ხანია ვიცნობ და ზუსტად ვიცი რომ ის არავის არ დაემუქრებოდა, ტიპი არ არის თვითონ ისეთი, ანუ როგორ თქვა, ბლატნო ის ეძახიან ჟარგონს ვეხმარ მაპატიოს მაყურებელმა, ეს ტიპი არ არის. მაგრამ თქვენ ძველი ბიჭური საუბარი იყო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის მხრიდან, რომელიც მერე უარყო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა, რომ მსგავსი ტიპის საუბარი იმ ადამიანებთან, ვინც პრეს კონფერენცია ჩაატარა, არ ყოფილა საერთოდ შეხვედრა. მე დარწმუნებული ვარ ამაში, რომ ლევან კობიაშვილი არის მართალი, თუმცა მე ვაკრიტიკებ ფეხბურთის ფედერაციას იმიტომ, რომ მათ დააგვიანეს. საინტერესოა თქვენი აზრით, რამდენად შეიძლება ეს შემთხვევა, ანუ მსგავსი ფორმით აგრესიის გამოვლენა ფეხბურთელის მიმართ ცალკეულ ინციდენტად ჩავთვალოთ, თუ არის ეს აგრესია მთლიანი გამოხატულება გულშემატკივრობის პოზიციის, ზოგადად სპორტის ქომაგების? დავიჯერებ რომ ეს და არ შემიჩნევია ამ დღების განმავლობაში რომ ეს იყოს ერთიანი პოზიცია ქართული გულშემატკივრების. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის კონკრეტული ბანდის რაღაც ამბიცია რომ იყვნენ მუდმივად მედიის ყურადღების ცენტრში, ისინი უკვე და რაღაც გონივრული ეჭვი მაქვს რომ თავს იცოცხლებენ და გურამ კაშიათი უნდათ რომ ყურადღების ცენტრში მოექცნენ. ამიტომ მე ვიმეორებ რომ სპორტი ერთიანდება ძალადობის წინააღმდეგ. სოფლიოს რიგი წამყვანი ფედერაციები, ეს მარტო ფეხბურთი არ არის, გმობენ ძალადობას. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ ქართველი მორაგბეები, ნაკრების წევრები მონაწილეობდნენ აქციაში ქალის ძალადობის წინააღმდეგ. ძალადობა მხოლოდ ოჯახში, მამაკაცის მიერ ცოლის მეუღლის ცემა არ არის, ან ბავშვებზე ზეწოლოდაში ძალადობა არის ის ყველაფერი, რასაც ჩვენ გარშემო ხედავთ. ამას არ სჭირდება სქესი, ნებისმიერი ფორმით არის ძალადობა მიუღებელი და ამიტომ მე ღრმად ვარ დარწმუნებული რომ ქართული საზოგადოება, ქართული გულშემატკივრები საკმაოდ გონიერები არიან, რომ ეს და არ მინდა დაჯერება იმის რომ ეს შეიძლება რაღაცა განვიხილოთ ერთიან ჭრილში. ეს არის კონკრეტული რაღაც ადამიანის გარკვეული ჯგუფების დაპირისპირება, რომლებიც არიან გაბოროტებულები მხოლოდ გურამ კაშიას, არა მას შემდეგ რაც ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში მე ბატონ გიასთან აღმოჩნდი პირისპირ, პირადად ჩემს მიმართაც არაერთ უცენზურო და არაკორექტულ ბინძურ გამონათქვამებს ვისმენ, თუმცა მე ამას მე ახლა აი ასეთ შემთხვევაში ვინ ან რა მექანიზმებით უნდა უზრუნველყოფდეს სახელმწიფოში მსგავსი ძალადობრივი მიდგომების აღმოფხვრას, როგორ ფიქრობთ და სპორტული ეთიკაც უნდა გავითვალისწინოთ ალბათ, ვინ უნდა იზრუნოს სპორტული ეთიკის ჩამოყალიბებაზე? იცით როგორ არის, მე წეღან გითხარით რომ სპორტს აქვს ძალიან დიდი ძალა, ნებისმიერმა ფედერაციამ, სპორტსმენებმა. ჩვენ სამწუხაროდ ჩემთვის ის არის რომ მხოლოდ ჩემი საჯარო მოწოდების შემდეგ დაიწყეს ქართულმა ფეხბურთელებმა და ფეხბურთის ფედერაციის მესვეურებმა საჯარო სივრცეში გურამ კაშიასადმი მხარდაჭერა. სპორტი უნდა იყოს მაგალითი თანადგომის. ისე მაგდა საინტერესოა, რატომ არ არის ყველა სპორტული ჟურნალისტის ერთიანობა გამოხატული თქვენი აზრით? რატომ მოხდა ესე რომ არ არის ყველა მთლიანი სპორტული სამყაროს ანუ სპორტული ჟურნალისტიკის ერთიანობა თქვენს პეტიციაში? თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენი სპორტული ჟურნალისტია საქართველოში? 70-მა ადამიანმა მოაწერა დღევანდელი მდგომარეობით აღნიშნულ განცხადებას ხელი. ამიტომ მიუხედავთ ჩემი დიდი პატივისცემისა ჩემი კოლეგებისადმი, ყველა ის ადამიანი, ყველა ის დაპროფესიისაც არ უნდა იყოს, თუკი ის ადამიანი ემხრობა რომ რაიმე ფორმით ძალადობა არის
გამართლებული და თუ ისინი ფიქრობენ, რომ ძალადობის წინააღმდეგ გალაშქრება ეს არის პროპაგანდა, მე არ ვთვლი, რომ ისინი არიან ჟურნალისტები, მაპატიოს ყველამ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიყოთ სწორედ ის ადამიანები, ვინც საზოგადოებას უნდა მიაწოდოს სწორი ინფორმაცია. ჩვენ ვართ, ჩვენი როლია ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ სწორედ ეს აღვნიშნეთ ჩვენს განცხადებაში, რომ UEFA, FIFA აერთიანებს ამ უზარმაზარ ლოზუნგებს, რომ ჩვენ პატივი უნდა ავცეთ ერთმანეთს, ჩვენ რომ ის რომ კანის ფერის გამო არ შეიძლება ადამიანებს მივაყენოთ შეურაცხყოფა, ის რომ მათი პოლიტიკური შეხედულებების, მათი სექსუალური შეხედულებების გამო ჩვენ მათ პატივი არ ვცეთ, არ ცვლის ადამიანის პროფესიონალიზმს ან სხვა რამეს მისი დამოკიდებულება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მედიამ უნდა მივაწოდოთ ამ ადამიანებს ზუსტი ინფორმაცია, რას ემსახურება, და მინდა კიდევ ერთი ინფორმაცია უთხრა UEFA-ს. UEFA-მ შეიძლება საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას დაავალოს, რომ საქართველოს ნაკრები გამოვიდეს კონკრეტულ თამაშზე და ჰომოფობიის წინააღმდეგ. საინტერესოა ამ შემთხვევაში რა მოხდება, გაითვალისწინებ თუ არა ფეხბურთის ფედერაცია მსგავსი ტიპის მოთხოვნას თუ ეს UEFA-სგან იქნება. ფეხბურთის ფედერაცია არის ვალდებული, იმიტომ რომ ფეხბურთის ფედერაცია არის UEFA-ს წევრი. ჯერ შემთხვევაში ჩვენ დავდგებით დილემის წინაშე, რომ ვიყოთ UEFA-ს წევრი ან არ ვიყოთ. გასაგებია. არ ვიქნები ჩვენ რა აზრი აქვს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის არსებობა. ძალიან დიდი მადლობა მაგდა კლდიაშვილი, სპორტული ჟურნალისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა იმ გზავნილებისთვის, რომლებიც გააჟღერეთ პირდაპირ ეთერში. და ეხლა უნდა გავაგზავნოთ ოფიციალური პირების მიერ გაკეთებული განცხადებების გაცნობა თქვენთვის, თუ ვინ რა განცხადება გააკეთა. დღეს ბათუმის დინამოს პრეზიდენტმა ოთარ ფედიჩკინმა გააკეთა განცხადება, ის უცხადებს სოლიდარობას გურამ კაშიას. ციტატა შეგვიძლია ალბათ თქვა. ციტატა წავიკითხოთ. კი ბატონო, მე პირადად სოლიდარობას უცხადებ გურამ კაშიას, მართლაც ვაჟკაცი ბიჭია, ძალიან მაგარი კაცია, საამაყო ქართველია, დანარჩენი არ ვიცი, არ ვიცი რა, ჩაგვრას წინააღმდეგ. ჩაგვრის წინააღმდეგი ვარ, ეს იყო მისი ოფიციალური განცხადება. ის არის ყველანაირ ჩაგვრის წინააღმდეგი და მივესალმები, რა თქმა უნდა, მოთარის ამ განცხადებას. შეგვიძლია ზვიად კორიზის განცხადებას ვთქვათ, მაგდა. გავაჟღეროთ, თქვენ გამოჩნდება ეკრანზე, ხა ბატონ ზიადის განცხადება. დიახ, ბატონ ზიადის განცხადებითაც ისიც უერთდება მსგავს პათოს და სრულ სოლიდარობას უცხადებს და თანადგომას გურამ კაშიას. საინტერესო ასევე აჭარის მთავრობის თავმჯდომარის დამოკიდებულება. ძალიან საინტერესოა, კი ბატონო. დიახ, ზურაბ პატარაძემ განაცხადა კითხვაზე, თუ რას ფიქრობს ის ზურაბ კაშიას ქმედებასთან დაკავშირებით. მან უბრალოდ განაცხადა, რომ არ იცნობს ზურაბ კაშიას და ამაზე კომენტარს არ გააკეთებს. აი ამ საწყენია მაგდა. ასეთი იყო მისი ოფიციალური განცხადება. ძალიან საწყენია მსგავსი ტიპის კომენტარი, როდესაც აჭარის მთავრობის თავმჯდომარე აკეთებს განცხადებას, რომ ის არ იცნობს ერთ-ერთ ცნობილ ქართველ ფეხბურთელს გურამ კაშიას. აქ არ არის პირადთან ცნობობაზე საუბარი, ალბათ კითხვაც არ ეხებოდა პირადთან ცნობობას გურამ კაშიასთან. თქვა, უბრალოდ მისი პირადი დამოკიდებულების შესაფასებლად. და საინტერესო იყო ამის პოზიცია. ორივე ინტერვიუ ჩვენ გაზეთ ბათუმელების საშუალებით გავაჟღერე ჩვენი მაყურებლისთვის. Skype-ში ვაგზავნებთ თემას. თამას ახობაძე, არაძალადობრივი კომუნიკაციის ინსტიტუტის დირექტორი, გვერდითება პირდაპირ ეთერში. მასთან უნდა ვისაუბროთ ძალადობაზე, როგორც ეს ამ შემთხვევაში სამწუხაროდ გულშემატკივრების მხრიდან კომუნიკაციის ერთ-ერთ ფორმაზე. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და ალბათ ყველა სტუმართან ერთი და იგივე კითხვით ვიწყებდით საუბარს. თქვენ პირველში თქვენი პოზიცია გვაინტერესებს და ფაქტის შეფასება, თუ რასთან გვაქვს საქმე. კი ბატონო, მე გაუმეორდები და პირველ რიგში ჩვენი ორგანიზაციის სახელით სოლიდარობას გამოუცხადებ გურამ კაშიას და არა მარტო სოლიდარობს, არამედ მინდა მადლობა გადაუხადო, რომ მიუხედავად დიდი ზეწოლისა, რაც ის მიმართ არის ამ ბოლო პერიოდში საქართველოში, ის მკაცრად და მტკიცედ გას თავის პოზიციაზე და გმობს ძალადობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანია ამ დონის პროფესიონალისგან ეს ყველაფერი, რადგან საზოგადოება, მათ შორის იმ თემის წარმომადგენლები, რომლებიც არიან ძალადობის მსხვერპლი, უყურებენ ამ ყველაფერს და ეს მათ ძალიან აძლიერებს. ამიტომ დიდი მადლობა გურამ კაშიას ამ ყველაფრისთვის. რაც შეეხება რასთან გვაქვს საქმე, ძალიან საინტერესოა, რადგან ჰომოფობიური განწყობები საქართველოში ზოგადად არის ძალიან მაღალი. ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს სკოლებში ბულინგთან დაკავშირებით და ჩვენი ორგანიზაციის სტრატეგიული პროგრამის მენეჯერმა ანა სუბელიანმა გააკეთა 2015 წელს მსგავსი კვლევა ჰომოფობიური ბულინგის სკოლებში. სკოლებში ეს საკითხი ძალიან წვავე.
სკოლებში იჩაგრებიან ის ბავშვები, რომელიც რამე ფორმით განსხვავებულები არიან. მათ შორის ისეთ დეტალებით, როგორიც შეიძლება იყოს მუსიკალური გემოვნება, ჩაცმულობა და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ, ამას ყველაზე მწვავე საკითხად რა შეიძლება ამ ვითარებაში ჩავთვალოთ. რა არის ის ძირითადი ფაქტი და მოვლენა, რომელსაც ჩვენ, როგორც ვთქვათ, მაყურებელმა შეგვიძლია ვებრძოლოთ? ყველაზე წვავი ამ შემთხვევაში ის არის, რომ არსებობს რაღაც ჯგუფები, გარკვეული ჯგუფები და თქვენ აჩვენეთ კიდევაც ეს კადრი, კადრები ამ ქართული მარშის, რომელიც ქართველების სახელით აკეთებს პროვოცირებას. არამარტო ქართული მარშის წარმომადგენლები, ძალიან ბევრი სხვა პოლიტიკური მოღვაწე, საზოგადო მოღვაწე მსგავსი ტიპის განცხადებებს ემხრობა და ანუ ზალადობაში ისიც არის ჩართული. შესაბამისად, მარტო ქართულ მარშსაც ნუდავაბრალეთ. დიახ, ბატონო თამას, როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა ვრცელდებოდეს ანტიზალადობრივი გზავნელები ისე, რომ მას არ მოჰყვეს საპირისპირო ეფექტი, როგორც ეს, ვთქვათ, გურამ კაშიას შემთხვევამ გამოიწვია სამწუხაროდ? იცით რა, გურამ კაშიამ გააკეთა ისეთი რამე, რომელსაც სხვა ფორმით ვერ გააკეთებდი. ამიტომ ამას ჩვენ უნდა ვებრძოლოთ განათლებით პირველ რიგში და ბავშვობის ასაკიდან, რომ ადამიანები მიეჩვენენ სხვა განსხვავებული ადამიანების პატივისცემას. და ასევე განათლება იმისთვის, რომ გზავნილები სწორად იყოს მიღებული. აი მაგალითად ძალიან საინტერესოა, ხო, ამას ეძახიან პროპაგანდას. სავარაუდოდ ამ სიტყვის მნიშვნელობა არ ესმით იმ ადამიანებს, რომელიც ამას არქვევს პროპაგანდას. აი როგორ წარმოგიდგენთ, ეხლა ჰეტეროსექსუალი ქართველი ადამიანი საღამოს დაждდა ვიტესის ფეგურის საყურებლად, დაინახა კაშია, გამოდის სისაწყლე სამკლაური და უცებ გახდა ჰომოსექსუალი? რას ნიშნავს პროპაგანდა? რას ნიშნავს? შესაბამისად, გავსი ტიპის თქვენ ეხლა რაც თქვით, რომ სამკლაურით არ შეიძლება ადამიანმა სქესი შეიცვალოს და ორიენტაცია, მაგრამ აპელირება მოდის იმ ადამიანებისგან, ვინც ეწინააღმდეგება გავსი ტიპის ჟესტების და ატრიბუტიკის გამო ხენებას, ისინი აპელირებენ ესეთ საკითხზე, რომ ის არ იყო მხოლოდ ზალადობის წინააღმდეგ, ის იყო ჰომოსექსუალობის პროპაგანდა და ის, რომ პატარა თაობისთვის ეს ფეხბურთელი არის კუმირი და მას ბავშვობიდან უნერგავენ იმას, რომ რაღაც ჰომოსექსუალობა კარგია და ასე შემდეგ. აი ეს იყო მათი პათოსი, ვინც ამ ყველაფრის წინააღმდეგ გამოდის და ილაშქრებს. სექსუალური იდენტობა ყალიბდება გაცილებით ადრე, ვიდრე ბავშვები იწყებენ ფეხბურთის ყურებას. ამიტომ ეს არის მითი, ეს არის ჩემთვის და ვინც ამ სფეროში გარკვეულია კომიკური, მამასთვის და აბსურდული. და ეს პროპაგანდასთან დაკავშირებული, ქართველობასთან დაკავშირებული, აი ეს ზუსტად ეს პროპაგანდა ზუსტად ერთ-ერთში ზის რუსულ ნარატივთან და თუ გადახედავთ და ინტერნეტში თუ მოიძიებთ, ზუსტად იგივე გზავნილებია რუსეთის მხრიდან. რუსული მარში და ჰომოსექსუალიზმის პროპაგანდა. სხვაგან ძალიან იშვიათად შევხვდებით ამ სიტყვების კომბინაციას ერთად. და რა უნდა დაუპირისპიროთ ჩვენ ამ ყველაფერს, რომ არ გავხდეთ მსგავსი ტიპის შემთხვევების კიდე ერთხელ მომსწრეს სხვა ფეხბურთელის, იქნება ფრენბურთელის თუ ასე შემდეგ. არის მნიშვნელოვანი განათლება. განათლება ძალიან მნიშვნელოვანი და მეორე რიგში ზუსტად ისეთი პროფესიონალების მტკიცე და პრინციპული პოზიცია, როგორიც არის გურამ კაშია. გურამ კაშიები რო იქნებიან ბევრნი, მაშინ იქნება გამოსავალი ამ სიტუაციიდან. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც სოლიდარობა გამოუცხადა გურამ კაშიას და დაიკავა პრინციპული პოზიცია ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი უნდა იმდა, რომ ეს ახობაზე არაზალდობრივი კომუნიკაციის ინსტიტუტის დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ალბათ ჩვენს ოთხივე სტუმართან ერთად კიდევ ერთხელ გვაქვს იმის საშუალება, რომ გავაშღეროთ ეს დევიზი არაზალდობას. ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ და მხარდაჭერა გამოუცხადოთ გურამ კაშიას.